ტროლების შესახებ სმენიათ რამე? აა, არა, ტროლები ვინ არიან და ელფების მოძმე ტომები, ცუდი ხალხია ზერთა. გამოგონილი პერსონაჟები ვით არიან? დიდები, ძალიან რკები, თუხეშები. ხაკერები ალბათ. დასაქმიანები. ლანძღავენ ამერიკას, ევროკავშირს, ნატოს. ეს ვისა ინტერესებს, ერთადერთი რუსეთს აინტერესებს. ხალხს ეღადავებიან რა, ანუ ვითომ სერიოზულად საუბრობენ, არა და ტროლაობენ. ტერმინი ტროლი დღეს სულ უფრო ხშირად ისმის, ასე იმ ადამიანებს უწოდებენ, რომლებიც ინტერნეტ სივრცეში არათემატურ და პროვოკაციულ მესიჯებს ავრცელებენ. აღსანიშნავია, რომ ზოგიერთ ქვეყანაში ტროლინგმა უკვე ყოველდღიური სამსახურის სახე მიიღო და დეზინფორმაციის გავრცელებაში გარკვეულ პირებს ხელფასსაც უხდიან. ტროლი, რომ ვთქვათ, ასე ეგრეთ წოდებული პიროვნება არ არის, მისი პიროვნება იქნება ხელოვნურად. თუ რუსეთის მაგალითს ავიღებთ, იქ გაცილებით მაღალია ინტელექტუალური მონაცემი, გადიან ტრეინინგებს, იყოფიან თემების მიხედვით. სახელმწიფო სამსახურში მყოფი ტროლების მაგალითია ეგრეთ წოდებული რუსული ტროლების ქარხანა, რომელიც 2015 წელს გამოაშკარავდა. ორგანიზაციაში დასაქმებულმა ლუდმილა სავჩუკმა ხელფასის გადაუხდელობის გამო სასამართლოში სარჩელი შეიტანა. სინამდვილეში სავჩუკი ჟურნალისტი იყო და ორგანიზაციაში მუშაობა მისი მხილების მიზნით დაიწყო. როგორც საბოლოოდ გაირკვა, ტროლების ქარხანა ძირითადად რუსეთისა და ვლადიმერ პუტინის მხარდამჭერი კომენტარების მასობრივი გავრცელებით იყო დაკავებული. ამ მიზნით კი ტვიტერის და ფეისბუქის ათასობით ყალბი ანგარიში იქმნებოდა. მუშაობის ფორმა როგორი იყო? მიდიოდი სამსახურში, ხდებოდა კომპიუტერზე გახსნილი, ანუ სპეციალური პროგრამა იყო, სადაც ეწერა, აი შენ დღის გეგმა არის, აი ეს მესიჯი. და უნდა დატოვა აქ და მე შედიოდა ეს ადამიანი ტოვებდა და ეს ყველაფერი ამ კომპიუტერზე ფიქსირდებოდა. ანუ ფაქტურად გამომუშავება, ანუ რამდენ კომენტარს დატოვებდა, იმდენი რაღაცა ერიცხებოდა. პირველი სახელმწიფო მასშტაბის ტროლინგი რუსეთ-უკრაინის ომის დროს გამოჩნდა. ნატო სტრატეგიული კომუნიკაციების ცენტრის მონაცემებით, ფინეთში პრორუსული ტროლების მიერ ყველაზე ხშირად განხილვადი თემა უკრაინაში განვითარებული მოვლენები, რუსული ემბარგო და დასავლეთის მიერ რუსეთის მიმართ დაკისრებული სანქციებია. ინტერნეტ სივრცეში გავრცელდა 2500 მეტი ფოტო hashtag-ით Save Donbas People from Ukraine Army. ამ მსგავსი ფოტოები ამსახურებოდა მესიჯის გავრცელებას, რომ უკრაინული არმია არაჰუმანურია და ბავშვებს ხოცავს და რომ ამგვარ კრიზისულ სიტუაციაში რუსეთის ჩარევა აუცილებელია. მაგალითისაც არის ეს ფოტო, რომელსაც აქვს hashtag-ი Save Donbas People from Ukraine Army და სინამდვილეში ეს ფოტო წარმოადგენს კადრს მხატვრული ფილმიდან, რომელიც 2000 წელს არის გადაღებული. რაც შეეხება საქართველოს სპეციალისტთა გამარტებით, ტროლინგი ჩვენთან ნაკლებად მასშტაბურია, თუმცა გარკვეული მაგალითები მაინც ხვდება. 5-6 წელია რაც აქტიურია. ძირითადად ორს გამოყოფ, ეს არის პრორუსული სააგენტოების თანხლები, გამაზიარებელი იუზერები, რომლებიც ასე ვთქვათ, დაატარებენ ამ დეზინფორმაციულ ნიუსებს, ასე რომ ვთქვათ, კედლიდან კედელზე, კომენტარებიდან კომენტარებში. და სახელისუფლებო იუზერები კი არიან ძირითადად Facebook-ზე და ფორუმჯიზე. ტროლინგი ერთგვარი გამოწვევაა მედიის წარმომადგენლებისთვისაც. ჟურნალისტი ნატალია ანთელავა ტროლინგის პროპაგანდის მიზნით გამოყენებაზე ამახვილებს ყურადღებას. სოციალური ქსელები არის ამის ძალიან ესეთი ძლიერი მატარებელი, აი ამ ყალბი ინფორმაციის და fake news-ის და მითების და ასე შემდეგ. და ტროლების ფუნქციაც ამაში მდგომარეობს ხშირად, რომ არა მარტო რომ ის გავრცელონ რაღაცა ყალბი ამბავი ან ყალბი ინფორმაცია, არამედ იმაშიც, რომ ზიანი მიაყენონ ფაქტობრივ ინფორმაციას, ფაქტებზე დაფუძნებულ ინფორმაციას. ტროლების იდენტიფიცირების რამდენიმე ხერხი არსებობს. მედიის განვითარების ფონდი ტროლების ამოცნობის შემდეგ მეთოდებს გვთავაზობს. ნაბიჯი პირველი: შეისწავლეთ მომხმარებლის პროფილი. ნაბიჯი მეორე: დაათვალიერეთ მისი ფოტოალბომი. ტროლებს ძირითადად სურათები განთავსებული არ აქვთ. ნაბიჯი მესამე: შეისწავლეთ მომხმარებლის მეგობრები. როგორც წესი მათ მეგობრები არ ყავთ, ან თუ ყავთ მათი რაოდენობა მცირეა. ნაბიჯი მეოთხე: Google-ის დახმარებით მოიძიეთ სხვადასხვა პროფილზე გავრცელებული მსგავსი მესიჯები. ნაბიჯი მეხუთე: შედით ტროლთან კომუნიკაციაში. თუმცა ეს მეთოდი მხოლოდ იდენტიფიცირების პროცესშია რეკომენდირებული. სხვა შემთხვევაში მთავარი რჩევაა, რომ ტროლებს კომენტარებზე არ უპასუხოთ. აპროპირებული მეთოდია მათთან კომუნიკაციაში შესვლა. მაგალითად, თუ ის უცხოვრენოვან კომენტარებს ტოვებს,
ამ ძალიან ხშირად რუსულენოვან კომენტარებს ტოვებენ. ენის ბარიერის გამო ლოგიკური პასუხის, ან უბრალოდ პასუხის გაცემად ძალიან უჭირთ. ტროლების უმრავლესობას აქვს სხვადასხვა ნიუსები ჩაგდებული, ძირითადად რუსულენოვანი, ან რაღაცა ისეთი ინფორმაცია, რომელიც ეჭვს გვიჩენს, რომ ის ნამდვილი არ არის. ბოლო პერიოდში ტროლინგის პრობლემის აქტუალობა სახელმწიფოების თუ დაინტერესებული ჯგუფების მიერ კონფლიქტებში სოციალური მედიის აქტიურმა გამოყენებამ განაპირობა. თუმცა შეიძლება ითქვას, რომ ტროლინგი ჯერ კიდევ ახალია და ბოლომდე შესწავლილი არ არის.